comment tu vas me trouver meilleur copain? À bout de la tête, ta maîtresse virait apte. Ta maîtresse, ganachet, tchem, mégobas. Il s'appa, tchandinier, diabra, ou sarsu, ou sarsu, ou sarsu, ou სახელები მეცულება რატომ რაც და ბედიში ამის გამო. ახლა მე შევარ ვითამაშე პაპჩს და მე ვარ ამას. რომ ნახოთ გავიმარჯვებ თუ წავალ. ჩემი აზრით წავალებთ, იმიტომ რომ აგერ შეხედერაები კო. არა, მოიგებთ ჩვენ უფრო მაგრები ვართ. მაგრამ ხო, ჩვენ უფრო მაგრები ვარ, 31-იანი, 30-იანი და ჩვენ 53-იანი თუ 51-იანი. ამიტომ ჩემი აზრით ამ ხელს მოვიგებთ, რა თქმა უნდა. მოგდალეული. ო ო ო 12 17 ჩვენ ვარ 17 ინგინერიან 13 და ჩვენ ვარ 18. ო ახლა წავიდეთ ავსტრიაზეთ და წავედით, აბა ჰე. აკუ მე არა. მომიარა. არა, იყოს უნდათ. აკუ მე. ა იყოს. აბა არ იყოს უნდა. დაუნ. ჩვენი და ზუქს. მე პიჭო. აუ ახლა შენ დაგასისხნი. სამი კაცი მირაფენ ყავს. ე ერთი კაცი. დაუკონეთ საკაცი. Cover me. მუმ აუა მან მოკლა იმანადე. მე გავდება კარგად თუ ისმის ხა შევამოწმებ მერე. მე ვცდათ რომ ისმის ნერვები მეშვება ხომ ახლა Killing spree for
გამომეტყვის. არა აქვს. ყველაფერი წინ გვაქვს. 13 კილი გვაქვს, მოდი. სულ ორი კაცი მკლავენ, მარტო ვერ მკლავენ. ერთ ჩემი მკლავენ. The game. It's about to win. Chimiano. What's that hot media on his game? Today. Today bodet. Come on, let's go. Fire. დაბაშიც ასულ ხარ. ოი, ჩემიანის გამო 10 კილო მიეცა თაუ. ნოუფეთ კამშტერმა მოფეთ კამშტერ. ეთუმა ცხამ გავს კიუხ. ის. რაუშავს, არაუშავს. ახლა დავინახავთ. მეც. ახლა არის მის ვიცი. და გამოვთოფ მას. სადა? სადა ხმის გამოშოთ? ერთთან გადი. აგერხე. აგერამას შევიდეთ. აგერამას შევიდეთ. მის გამოს მეც ან ისე მაშინდეთ და ნახოთ ახლა აქ თუ არის. ვინმე ხტი საიდან უდის? აქ არის ორც. სად არის ხმის გამოსართავი? არ ვიცი, მე დავნახავ რა. და მეგობრებო, აქ შევიდეთ. ვა, ეი, ვა. შეგნათ. ორი, დაგჭო, ორი. უცლივერზე სამიანი იქნება, ბიჭოს. გართო, გათმის ბალკალი მომეწი. ჩანთია, ხები. არა, ხები. ცით აქცენტ უნდა აცა შევიდეთ აბა ნახოთ ჭმიანი მე ბიჭო გითხარი რატომ ხარ სულ დევიბენი აქ გითხარი აა სამუძთათო თვამეც გაქვს ტენით. ხო არ გინდა გაიგო. ოხ, გაჭირო. ოს და საქმე მოკლედ.
მეგონი ამით წავალ მე აკა აბა ე აბა და ლაიქი თუ მოიწო აკ აცი და კაცო ანტონსი აცნიშმი ლაქსიდეთ მიგა ცენტრი როთ და ა თუ იცით პრემიუმს ლაზე არ ხსნის მითხარი კომენტარებში შედაწერეთ რაღაცა მომავალ შეხვედრაზე